წარმატებები მე მგონი ჯერ არც არის. Უბრალოდ არის ძალიან დიდი შრომა, სიყვარული სამყაროს მიმართ და ვალდებულებები რომ გააკეთო ის რაც ჩაიფიქრე. Pianistoba ბავშვობიდან სურდა, არა იმიტომ რომ ჩაიფიქრა. Უბრალოდ ეს მისი სულიერი მოთხოვნილება გახლდათ, მაგრამ მოხდა ისე რომ ეს თავისთავად რთული გზა მან განსაკუთრებულად რთულად განვლო. Ჯერ იყო და მისი ხელით ფიზიკურ სრულყოფაზე არავის უზრუნია. Მოგვიანებით შეხვდა საუკეთესო პედაგოგებს, მაგრამ საბჭოთა არმიის რიგებში გაამწესეს და საკუთარ საქმეს ტრავმირებული ხელით დაუბრუნდა. Სამი წლის მანძილზე ვერ უკრავდა, მაგრამ კითხულობდა ბევრს, უსმენდა საუკეთესოს და ცდილობდა დაკარგული დრო ცოდნით გაემდიდრებინა. Სწორედ ამ ცოდნით, ნიჭით და მონდომებით მომავალში ცნობილი ბანის ირაკლი შუშანიას ღირსეულ პარტნიორობასთან ერთად სოლო კარიერის მიღწევაც შეძლო. Პიანისტი ალექსი კვარაცხელია დღეს ბახის, ბეთჰოვენის, პროკოფიევის, რახმანინოვის, სკრიაბინის თუ შოპენის კნილებებს ინდივიდუალურ ხელწერას მატებს. Და რა თქმა უნდა ლისტი. Მიუხედავად იმისა, რომ დიდი ტექნიკა მე არ გქონდა, მაგრამ დღესაც კი ვმუშაობ ყოველ თითზე. Სათითაოდ ალბათ არ გავჩერდები. Ტრავმის შემდგომ მიხაილ ჩეხოვის მსახიობის გზა შეისწავლა. ამას ბერბეკის ვოკალური სკოლა შეუთავსა და ამასთანავე ცნობილი ფსიქოფიზიოლოგიური სკოლის მიმდევრადაც იქცა. Მარი ჟაელ ტრაუტმანის სკოლა ეს. Იყო ლისტის მოწაფე. Და საერთოდ ლისტის ის საიდუმლო რაც ჰქონდა როგორც დიდი პიროვნების და პიანისტის, მან აითვისა და შეუერთა თანამედროვე მეცნიერებას და ფსიქოფიზიოლოგიური სკოლა შექმნა, მარი ჟაელის სკოლა ქვია. რა თქმა უნდა, თანამედროვეობა ამას არიღებს, დღევანდელი პედაგოგიკა არიღებს, მაგრამ მე სხვა გზა მქონდა. Მეტად რომანტიული მიმართულებით მივდივარ. Აზროვნების დაკვირვება აზროვნებაზე, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ემოციების დაუფლებაზე და ნებისყოფის განვითარება, აი ეს სამი აუცილებელია. Მიაჩნია, რომ ცხოვრებას ერთ წერტილში ვერ მოაქცევ. Ერთი ბგერით კი ყველაფრის გადმოცემა შეიძლება. Ერთ-ერთი ევროპული საკონცერტო გამოსვლის შემდეგ მას მიმართეს ასე. უმშვენიერესი ბგერებით გაავსეთ დარბაზი და ჩვენი სცენა თქვენმა მუსიკამ გაამდიდრა. ალექსი კვარაცხელია საკუთარ ხელოვნებასთან მრავალრიცხოვან თბილისელ მსმენელს ოქტომბრის თვეში აზიარებს. მუსიკა ალბათ ეს არის საშუალება. Ბედნიერი საშუალება, რომ ყოველ წამს იმოძრავოს სულიერ სამყაროში.
Und Priti, mnie Kastini Irakia. Irakia. Წარმატებები მე მგონი ჯერ არც არის. Უბრალოდ არის ძალიან დიდი შრომა, სიყვარული სამყაროს მიმართ და ვალდებულებები რომ გააკეთო ის რაც ჩაიფიქრე. Пианистობა ბავშვობიდან სურდა, არა იმიტომ რომ ჩაიფიქრა, უბრალოდ ეს მისი სულიერი მოთხოვნილება გახლდათ, მაგრამ მოხდა ისე რომ ეს თავისთავად რთული გზა მან განსაკუთრებულად რთულად განვლო. ჯერ იყო და მისი ხელით ფიზიკურ სრულყოფაზე არავის უზრუნია. მოგვიანებით შეხვდა საუკეთესო პედაგოგებს, მაგრამ საბჭოთა არმიის რიგებში გაამწესეს და საკუთარ საქმეს ტრავმირებული ხელით დაუბრუნდა. სამი წლის მანძილზე ვერ უკრავდა, მაგრამ კითხულობდა ბევრს, უსმენდა საუკეთესოს და ცდილობდა დაკარგული დრო ცოდნით გაემდიდრებინა. სწორედ ამ ცოდნით, ნიჭით და მონდომებით მომავალში ცნობილი ბანის ირაკლი შუშანიას ღირსეულ პარტნიორობასთან ერთად სოლო კარიერის მიღწევაც შეძლო. პიანისტი ალექსი კვარაცხელია დღეს ბახის, ბეთჰოვენის, პროკოფიევის, რახმანინოვის, სკრიაბინის თუ შოპენის კმილებებს ინდივიდუალურ ხელწერას მატებს. Და რა თქმა უნდა ლისტი. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ტექნიკა მე არ გქონდა, მაგრამ დღესაც კი მუშაობ ყოველ თითზე. Სათითაოდ ალბათ არ გავჩერდები. Травმის შემდგომ მიხაილ ჩეხოვის მსახიობის გზა შეისწავლა. ამას ვერბეკის ვოკალური სკოლა შეუთავსა და ამასთანავე ცნობილი ფსიქოფიზიოლოგიური სკოლის მიმდევრადაც იქცა. Мари ჟაელ ტრაუტმანის სკოლა ეს. Იყო ლისტის მოწაფე. Да, საერთოდ ლისტის ის საიდუმლო რაც ჰქონდა როგორც დიდი პიროვნების და პიანისტის, მან აითვისა და შეუერთდა თანამედროვე მეცნიერებას და ფსიქოფიზიოლოგიური სკოლა შექმნა, მარი ჟაელის სკოლა ქვია. Რა თქმა უნდა, თანამედროვეობა ამას არიღებს, დღევანდელი პედაგოგიკა არიღებს, მაგრამ მე სხვა გზა მქონდა. Მეტად რომანტიული მიმართულებით მივდივარ. Აზროვნების დაკვირვება აზროვნებაზე. Ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ემოციების დაუფლებაზე და ნებისყოფის განვითარება. აი ეს სამი აუცილებელია. მიაჩნია, რომ ცხოვრებას ერთ წერტილში ვერ მოაქცევ. ერთი ბგერით კი ყველაფრის გადმოცემა შეიძლება. ერთ-ერთი ევროპული საკონცერტო გამოსვლის შემდეგ მას მიმართეს ასე. უმშვენიერესი ბგერებით გაავსეთ დარბაზი და ჩვენი სცენა თქვენმა მუსიკამ გაამდიდრა. ალექსი კვარაცხელია საკუთარ ხელოვნებასთან მრავალრიცხოვან თბილისელ მსმენელს ოქტომბრის თვეში აზიარებს. მუსიკა ალბათ ეს არის საშუალება. Бедниერი საშუალება რომ ყოველ წამს იმოძრავოს სულიერ სამყაროში.
покажи. Он режиссура какая? Он пригласил меня к картине Ираклия. Ирак. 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 Ир